გიოცნება რესპუბლიკელების წევრი თინა ხიდაშელი გვიპასუხებს შეკითხვებზე ასევე ქუთაისიდან. ქალბატონო თინა, მოგესალმებით. გამარჯობა ეკა, მოგესალმებით. გადავიდეთ უკვე კითხვებზე. თქვენ დღეს გქონდათ სურვილი წარმოგედგინათ ალტერნატიული ვარიანტი ეგრეთ წოდებული მოსმენების საკითხზე. აი, რას შეცვლიდა ეს ალტერნატივა იმის გათვალისწინებით, რომ ვახტანგ ხმალაძის პროექტი ჩავარდა? ანუ ხედავდით ჯერ კიდევ შეთანხმების გარკვეულ შანსს ქონდათ ამის მოლოდინი? ხო, გასაგებია შეკითხვა. არა, რა თქმა უნდა, შეთანხმება უკვე არ შეთანხმებაზე საუბარი უკვე ზედმეტი იყო. ჩვენ პირველივე დღიდან განვაცხადეთ, რომ ჩვენი ამოცანა უნებრივია იყო მიგვეგო სისტემა, სადაც აბსოლუტურად გამოირიცხებოდა საკანონმდებლო თვალსაზრისით, ინსტიტუციონალური თვალსაზრისით გარეჩარება ადამიანის პირად ცხოვრებაში. ანუ გამოირიცხებოდა უკანონო მოსმენები და შემდეგ უკვე პრაქტიკულ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო უნდა დახვეწილიყო და უკვე რეალობაშიც უნდა გადათარგმნილიყო ეს საკანონმდებლო რეგულირებები. ეს არ იქნა მიღწეული, ვინაიდან ბატონო ვახტანგის კანონპროექტ 7 ხმა დააკლდა იმისათვის, რომ მას გაეგრძელებინა თავისი საპარლამენტო ცხოვრება. ამიტომ ამის შემდეგ ჩვენ ვთქვით გუშინვე, რომ ბუნებრივია, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ფრაქცია უმრავლესობაშია და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ამოცანაა, რომ უკვე იმ ფარგლებში, რაც იყო სახეზე მაქსიმალურად დახვეწილი სისტემა მიგვეღო და იმ ფარგლებში, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რომელსაც ბესელიას კანონპროექტი ითვალისწინებდა, შეგვეცვალა და გაგვეუმჯობესებინა, მზად ვიყავით, რომ ჩვენი წინადადებებით და ინიციატივებით ეს საკითხები დაგვეყენებინა. მაგრამ დღეს ბიუროს ხდომაზე პრინციპულად შეიცვალა გარემო, ვინაიდან ჩვენ მივიღეთ პასუხი, რომ ნუ ისე ძალიან გვეჩქარება, რომ ეს ფუნდამენტური საკითხები, რომ დისკუსია საჭიროებს, ამისი დრო არა გვაქვს. და მე ამიტომ დავტოვე პირადად სხდომათა დარბაზი. კი, თქვენ დატოვეთ სხდომათა დარბაზი, დატოვეს სხდომათა დარბაზი ასევე თავისუფალმა დემოკრატებმა და უარი განაცხადეთ, მონაწილეობა მიიღეთ მუხლობრივ განხილვაში. თუმცა, მათგან განსხვავებით, თქვენ რჩებით უმრავლესობაში, უმრავლესობის წევრებად თქვენ რჩებით რესპუბლიკელებს გულისხმობთ. და ამაზე ორი დღეა განსაკუთრებულ აქცენტსაც აკეთებთ. კი, განსაკუთრებულად აკეთებთ აქცენტს. როგორ გესახებათ კოალიციის შიგნით თანამშრომლობა? აიცილებთ თავიდან, რომ არ შეელეწოთ ერთმანეთს ეს ტერმინი დღეს დავით უსუფაშვილმა გამოიყენა და მეც გაუბედავ და გამოვიყენებ ამ ტერმინს. კი, აბსოლუტურად, მე ვფიქრობ, რომ ეს სრულიად შესაძლებელია, ვფიქრობ, არ ამაში დარწმუნებული ვარ, ნუ ყოველ შემთხვევაში. თუ არ ჩავთვლით იმ რამოდენიმე პასაჟს სამორდღიანი ცხოვრებიდან, რომელიც საკმაოდ მძიმე იყო, ეს შესაძლებელია. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი და ნორმალური პროცესი. ჩვენი ამოცანა ყველაფერთან ერთად ისიც არის, რაც სხვა არამერას თქვა დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ, როდესაც მან თავად დასვა შეკითხვა, რომ რა ხდება დღეს საქართველოს პარლამენტში. ეს არის ერთ-ერთი აქტუალური თემა ქვეყანაში და მე გეუბნებით, რომ საქართველოში პარლამენტი იბადებაო. კი, და ეს არის საბჭოთა საქართველოს უზენაესი საბჭოს. ჩვენ უნდა შევეგუოთ. კი, უზენაესი საბჭოს დასასრულიაო. თუმცა აი, მნიშვნელოვანი და კონკრეტული საკითხების განხილვისას, ქალბატონო თინა, დემოკრატიული პარლამენტი ნიშნავს ეფექტურ პარლამენტს? დიახ, დემოკრატიული პარლამენტი ნიშნავს ეფექტურ პარლამენტს, იმიტომ რომ დემოკრატია თავის თავში ნიშნავს, გულისხმობს პასუხისგებლობიან პოლიტიკურ ძალებს. ანუ დღეს მიღებული კანონპროექტი არის ეფექტური კანონპროექტი? ახირებულ არ, ეს ეფექტური კანონპროექტი არ ნიშნავს ეფექტურ პარლამენტს, ეს სხვადასხვა რამ არის. ეფექტური პარლამენტი ნიშნავს იმას, რომ პარლამენტი გადაწყვეტილება უნარიანი უნდა იყოს და პოლიტიკური ძალები იმ დონის პასუხისგებლობით უნდა იყვნენ გამსჭვალული, რომ საკუთარი პრინციპები ბოლომდე დაიცვან, მაგრამ პარლამენტი და ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრება გადაწყვეტილება უნარიანად აქციონ. მანამ სანამ პარლამენტში არსებობს გადაწყვეტილების მიღების უმრავლესობა, გადაწყვეტილება უნარიანი უმრავლესობა, მანამდე, რა თქმა უნდა, პარლამენტი არის ეფექტური. ეს არ ნიშნავს, რომ ყველა კანონი, რომელსაც ასეთი პარლამენტი მიიღებს, ეფექტური, სწორი, დემოკრატიასთან სრულად თავსებადი და გადასარევია. ეს ამას არ ნიშნავს, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ის კანონები, რომელსაც მიიღებს პარლამენტი, არის იმ პარლამენტში არსებული უმრავლესობის ან ამ კანონების მხარდამჭერების პოლიტიკური ნება, რომელსაც ეს კანონპროექტი გამოხატავს. ქართულმა ამომრჩეველმა
ძალიან ბევრი რამე ისწავლა 20 წლის განმავლობაში, ჩვენ საკმაოდ დიდი პროგრესი გვაქვს და დღეს არის ის მომენტი, როდესაც კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი უნდა გადავდგათ და უნდა ვისწავლოთ ერთი დიდი ნაცრისფერი ან რამე კიდევ სხვა ფერი მნიშვნელობა რა აქვს მასიდან, ფერების გარჩევა უნდა ვისწავლოთ, რომ პოლიტიკური პროცესის მონაწილეები არიან პოლიტიკური ძალები, ამ პოლიტიკურ ძალებს ხანდახან განსხვავებული გემოვნება, ხშირად აქვთ უფრო სწორად განსხვავებული გემოვნება, მაგრამ ხანდახან ამ განსხვავებულ გემოვნებაზე საჯაროდაც საუბრობენ და დებატები სწორედ იმისთვის იმართება პარლამენტში, რომ ერთმანეთი დავარწმუნოთ და გადაწყვეტილებები ასე მივიღოთ და ხმა ასე მივცეთ. ის ფაქტი, რომ ქართული ოცნება პარტია ქართული ოცნებიდან სამმა წევრმა მისცა ხმა ვახტანგ ხვალაძის კანონს, პროექტს, ამისი ერთ-ერთი საუკეთესო დასტურია სწორედ ამ დებატების შედეგია და უფრო მეტი დრო რომ ყოფილიყო, მე დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო მეტი ადამიანი მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას. თქვენ ასევე განაცხადეთ, ქალბატონო თინა, რომ დემოკრატიული საპარლამენტო პროცესია. კი, თქვენ ასევე განაცხადეთ, რომ ოდესმე ეს მოსმენები მაინც გავა შინაგან საქმეთა სამინისტროდან. გულისხმობთ, რომ ეს ამ უმრავლესობის პირობებში მოხდება თუ უკვე სხვა კონფიგურაციის პარლამენტს გულისხმობთ ამ შემთხვევაში? არა, რა თქმა უნდა, მე გულისხმობ ქართული ოცნების პარლამენტს იმ დარჩენილ ორ წელიწადს, რომელიც ჩვენ დაგვრჩა ხელისუფლებაში ყოფნის. რა თქმა უნდა, ამას გულისხმობ, იმიტომ რომ მე მაინც მჯერა, მე იმ ადამიანებს ვეკუთვნი, ვისაც ჯერა რომ იმედი ბოლო კვდება, მე მაინც მჯერა, რომ საპარლამენტო უმრავლესობა არ დაუშვებს არც ერთ გადახოვას საკუთარი საარჩევნო პროგრამიდან, განსაკუთრებით, როდესაც ეს ეხება ისეთ თემებს, რომელიც პირველი იყო მთავარი ფუნდამენტური განმსაზღვრელი 1 ოქტომბრის, ანუ იმ საარჩევნო შედეგის, რომელიც ჩვენ მივიღეთ, და მეორე, რომელიც თავისთავად დემოკრატიის საძირკველს წარმოადგენს. ეს არ არის რიგითი საკითხები, ეს არის ფუნდამენტური საკითხები და მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული იმაში, რომ ეს გადაწყვეტილება ამ პარლამენტში, ამ შემადგენლობის პარლამენტის დროს შეიცვლება და მოსმენების მანკიერი თემა დარჩება წარსულის კუთვნილებად. და ერთი დაზუსტებაც მინდა გთხოვოთ, გასაგებია რომ თქვენ ხარს ვახტანგ ხვალაძის პროექტს უჭერდით, თუმცა მიღებული კანონი თქვენი აზრით აქამდე არსებულის გაუმჯობესება, აი ეს მაინტერესებს, რაც არსებობდა მანამდე. გაუარესება თუ იგივე შედეგი მივიღეთ? ანუ გუშინ თქვენ განაცხადეთ რომ ნაციონალური მოძრაობა ამ თემაზე ჩოგბეჯენში უნდა იყოსო. მოახერხა თუ არა უმრავლესობა ნაციონალური მოძრაობის აი ამ მდგომარეობაში ჩაყენება? არა, უმრავლესობა მას ვერ მოახერხა და ჩემი წუხილის გუშინდელი გამოსვლის სწორედ ეს იყო, პათოსი ჩემი გამოსვლის იდეაც ეს იყო, რომ საერთოდ ამ თემაზე ნაციონალური მოძრაობა ვერ უნდა ლაპარაკობდეს. ჩვენ ეს ორი წელი ისე უნდა გვეცხოვრა პოლიტიკურად, რომ ვერ გაებედა ვერც ერთ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ლიდერს, პოლიტიკურ სახეს, ამ სისტემის შემოქმედს. გუშინ ჩვენ პალიკო კუბლაშვილიც კი ჭკვას გვარიგებდა და მორალს გიკითხავდა, ადამიანი, რომლის ნამოქმედარსაც უცვლით ჩვენ ახლა და რომლის შემოქმედებასაც ვებრძვით ახლა 2010 წელს, სწორედ მისი თან ავტორობით იყო ბატონი ლაშათორდიას, რომელიც ასევე პერიოდულად მორალს გიკითხავს ხოლმე კონტროლის პალატიდან, და ზვიად კუკავას შემოქმედების შედეგი იყო ის სიმახინჯე, რომელსაც ახლა ებრძვის პარლამენტი. გააჩნია რას გულისხმობთ გაუმჯობესებაში, რასთან შედარებით? 2010 წლის ნაცმოძრაობის კანონპროექტთან შედარებით, რა თქმა უნდა, ეს არის უკეთესი ვარიანტი, რაც დღეს მიიღო პარლამენტმა. კი, მე გვიგულისხმე კითხვა სწორედ ეს იყო. აგვისტოს კანონთან შედარებით, არა, კი, ოღონდ ეს არ არის სწორი შედარება, იმიტომ რომ 2014 წლის აგვისტოში მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ამ პარლამენტმა კანონი ამ თემაზე, სადაც მოიხსენება მხოლოდ ერთი საკითხი იყო დატოვებული, გასაღების საკითხი, ის კანონი არის გაუარესებული. ჩვენს მიერ 2014 წლის აგვისტოში, 1 აგვისტოს მიღებული კანონი არის გაუარესებული იმ ვარიანტით, იმ მოდელით, რომელსაც დღეს სამი მოსმენით კენჭი უყარა პარლამენტმა, და ეს არის სამწუხარო და ტრაგიკული. ადვილია იყო ნაცმოძრაობაზე უკეთესი, აქ პრობლემა არაფერი არ არის, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, როდესაც საკუთარ პროგრესულ, თავმოწონებულ, ბევრის მიერ შექებულ გადაწყვეტილებას ასე სწრაფად ცვლი და რეალურად უკანდგავ ნაბიჭებს. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა და 1 აგვისტოს კანონთან შედარებით ეს კანონი გაუარესებული. და ბოლო შეკითხვა მექნება თქვენთან, ქალბატონო თინა, ელით რომ პრეზიდენტი გამოიყენებს კვლავ ვეტოს ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, და რა ხდება აი ასეთ შემთხვევაში, თუნდაც თქვენი პოზიცია როგორი იქნება? კი ბატონო, მე არ ვიცი პრეზიდენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებს. მე ჩემი ვარაუდი შემიძლია მქონდეს იქიდან გამომდინარე, რომ მან ვეტო დაადო ერთი თვითონ კანონს, რომელიც თავისი არსით გაცილებით უფრო ნაკლებ პრობლემატური იყო, თუ რა ვიცი, კიდევაც უსუბუქი იყო. ანუ რეალურად გიორგი მარგოლაშვილმა ვეტო დაადო ვადის თემას კარგი კანონის დროს.
როდესაც კანონში ყველაფერი კარგად იყო, მხოლოდ ვადა გადადიოდა. დღეს ის, რაც კარგად იყო, ის არის გაუარესებული. ამიტომ ძალიან გამიკვირდება, რომ მან ხოლმე ამ დღეს გამეს, რა ვიცი, ვეტო არ დაადო სამკადო პროექტს. თუმცა მე არ ვიცი, რა თქმა უნდა, ის რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ჩვენი პოზიცია როგორი იქნება, ვერც ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე არ ვიცი, თუ ის ვეტოს დაადებს, რას ჩაწერს ვეტოში. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, ანუ ვეტოს დაძლევა ხო როგორ ხდება? ვეტოს დროს ის, ანუ პროცედურულად ეს არის, რომ ჯერ კენჭის ყველაზე დგება შენიშვნების გაზიარება და შემდეგ ვეტოს დაძლევა. შენიშვნებს რას წარმოგვიდგენს პრეზიდენტი? მე ნამდვილად არ ვიცი, ამიტომ ძალიან გამიჭირდება დღეს ამაზე პასუხის გაცემა. კარგი, დაველოდებით ჩვენს მოვლენათა განვითარებას, ძალიან დიდი მადლობა. გამეგვექნება ყველას ერთად და წავიკითხავთ. კი, დიდი მადლობა ქალბატონო თინა გემშვიდობებით. თინა ხიდაშელი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.